Magazal mebit chemo megobrebo taros arxis tomrebo taros arxis gamomtserebo chven vimqopebit taros arxse da tkentvis gaishleba tsiteli da shavi brilliantebi albat xtebit uke raton avirchie ai ekhla tsiteli da shavi brilliantebi imito rom saubrob ori adamianis urtiertobaze taros gashla kalbatonebisvis diaq konkretulad kalbatonebisvis imito rom shemovida iseti shegitva Calbaton s-a interesat ce a picrebuli pirovnebis grznoba, misi gulțhpeloba, da agretve, ai misi gare moțvara se umnebian, mas ai amurtiertobaze, misi nate save bicneben, ojahis evrebi bicneben, tu vinci knebian. Nahotaba, șef hedot, este gimme, aseti schema șevat gini act aros gașla, calbatonebis, ce a picrebuli pirovnebis gulțhpelobaze. Bam nahot. Și a picrebuli pirovnebis gulțhpelobaze. E saketxi bev kalbatons ainteresebs konkretuli pirovnebis, anu sheqvarebulis gznobebis gulțhpelobaze ainteresebt. Da rogor aris is ganzqobili tkvens mimart, ras pikrobs, surs tu ara amurtiertobashi qopna, surs tu ara tkventan urtiertobis gagrzeleba, tkventan daujaxeba da ase shemdeg. Udit nakhot aba. Dar gaishleba schemis mihedvit. Pirveli shegitva, rogor khedavs. Daro, rogor khedavt, daro tken ertat ori ves, ai ekhla ra urtiertoba es. Meore, randomnat mishnelovania chapikrebuli pirovneba tkentvis. Mesame, misi survili, rom iqos amurtiertobashi. Meotxe, misi grznobebi tkvens mimart. Mehute, ra an vin gishlit khels. Meekse, ertat qopnis perspektiva. Da meshvide, daojaxebis perspektiva. Anu vimeoreb, ese igi. Shemosulia kalbatonisgan eseti tkhovna shegitva rom interesebs mas chapikrebuli pirovnebis mkhridan ese igi grznoba gulțhpeloba tu ramdenat surs mas am kalbatontan qopna da urtiertobis gagrzeleba da agretve ras fikroben aime chapikrebuli pirovnebis garemotsva khalkhi ojakhis tsevrebi am kalbatonze da am urtiertobaze nakhot pirveli თქვენ ერთად როგორ ხედავთ თქვენ ტარო დარჩით ვიდეოს ბოლომდე მიყურეთ მისმინეთ ვისაც გაინტერესებთ აი ეს საკითხი და დარწმუნებული ვარ ბევრს გაინტერესებთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ და რას ეუბნებიან თქვენზე მისი ახლობლები ნახოთ პირველი თქვენ ერთად აქ ნახეთ საუბარი აქვს ამ პიროვნებას თავის სამეგობროში თავის საძმაკაცოში ai im khalqtan visanats dit dros atarebs is esaobreba tkvense da eseni nu igimian ase vtkvat jer mtlianat ar arian darzmnebuli taviant azrshi ra gamos tkvan titonats aritsian jer elodebian im moments rotsa chamouqalibdebat azri rom gamos tkvan tavianti satkmeli jer aritsian ra tkvan da ra utkhran taviant ase vtkvat tsmakats o შემთხვევაში იცოდეთ რომ ეს თქვენი ურთიერთობა გარჩევის ობიექტია ასე ვთქვათ თავის საძმაკაცოში თავის საახლობლოში ასე ვთქვათ მეორე რამდენად მნიშვნელოვანია ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთვის აბა შევხედოთ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ როგორც ინტელექტუალური ქალბატონი მიღებული სოციუმში ხალხში საზოგადოებაში სერიოზული ქალბატონი თქვენთვის სერიოზულად მოიაზრება ეს ურთიერთობა და სერიოზულად მოიაზრება ეს ადამიანიც რა თქმა უნდა თქვენ არ ხართ ისეთი გართობის ქალბატონი რომ აი რომ თქვენ ზოგისთვის მაგალითად არაფერი არ არის ხო ერთი იქნება მეორე იქნება გამოიცვლის მესამეზე გადავა გამოიცვლის მეოთხეზე გა არა არა თქვენთვის ეს არის სერიოზული ურთიერთობა და თქვენ უბრალოდ გაინტერესეთ რამდენად სერიოზულად არის ეს პიროვნება განწყობილი თქვენს მიმართ. თქვენ სერიოზულად ხართ განწყობილი მის მიმართ. აქ ჩანს დედოფლის კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი ეს არის ჭკვიანი, დაბრძენებული ქალი, მისტიური ქალი, ტელეპატიური ქალი, სერიოზული ქალი.
ამავე დროს თქვენ გაქვთ უნარი, რომ თქვენი ფიქრებით, თქვენი, ნუ ინტუიცია გაქვთ ძალიან კარგი, ინტუიცია. ნახოთ ახლა აქ მინდა შევეკითხო, კითხვის ნიშნები, რამ გაგიჩინათ თქვენ კითხვის ნიშნები? აბა შევეკითხოთ, იქნებ ამოვიდეს. კითხვის ნიშნები. Აქ ჩანს ნახეთ თქვენს გულზე ამოვიდა ეს პიროვნება. Ეს პიროვნება ამოვიდა, ესე იგი ორი ადამიანის ურთიერთობა. Ამ ადამიანისთვის პრიორიტეტი არის უფრო ფინანსები, უფრო მატერიალური კეთილდღეობა, უფრო აი ყოველდღიური რაღაცა ყოფითი საკითხები და ვნახოთ მისთვის აი ეს ურთიერთობა, თქვენთან ურთიერთობა რომელ ადგილზეა მაგალითად. ნახეთ, აი აქ რა ხდება. Აქ ჩანს, ესე იგი, აი ასეთი სიტუაცია, სამიანის თასები. კი ბატონო, ვითარდება ეს ურთიერთობა ასე თუ ისე ვითარდება, მაგრამ მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს. ეს შეიძლება მესამე პირი იყოს ან მის მხარეს, ან თქვენ მხარეს. ვინ არის თქვენს მხარეს და უშუალოდ შეიძლება მამაკაცი იყოს თქვენს მხარეს. Ну, აი აქ ჩანს მესამე პიროვნება, რომელიც უყურებს უბრალოდ ამ ურთიერთობას ძალიან ისე შორიდან და აგვირდება. Კარგით, გადავიდეთ ახლა მესამეზე. მისი სურვილი იყოს ამ ურთიერთობაში შეხედოთ. მისი სურვილი რომ იყოს ამ ურთიერთობაში. Აქ ჩანს, ესე იგი, ცოტა იყოს გასაიდუმლოებული. თვითონაც როგორ გითხრათ, არ უმხელს თავის თავს, თავის ფიქრებს, იმიტომ რომ არ არის ჩამოყალიბებული თავის გრძნობებში. არ არის ჩამოყალიბებული ამ ურთიერთობის სერიოზულობაში. მისთვის პრიორიტეტი ისევ და ისევ ამოვიდა მატერიალური კეთილდღეობა და ფინანსები. ანუ კიდევ ერთხელ დაამტკიცათ არომ, რომ მისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ფინანსები. Და ამ ეტაპზე არანაირად არ ჩანს აი ესე გასერიოზულებული ურთიერთობის საკითხი. ვნახოთ მეხუთე. მეხუთე, რა ან ვინ გიშლით ხელს ამ ურთიერთობაში შევეკითხოთ. Ra an vingishlit khels. Ai ak chans titkos kvertkhebis raindi, kidev amovida mesame pirovneba amodis. Vins gishlit khels. Itsit sheileba ai ese ushualot charevit ar gishlidet khels, magram ai tavisi fikrebit, tavisi telepatiuri, chuan kho qvelani ert informatsiul velshi vart chartuli. Sheileba dedamitsis meore mkhares mikhves, chveni megobari an chveni sheqvarebuli, chven ras fikrobt. Და იმან იგრძნოს ეს და იმ წუთში გადმორეკოს. ხო ქონიათ ესეთი შემთხვევა, რომ დაუშვათ ადამიანზე ვფიქრობთ და ის გადმორეკავს ხოლმე. Და მე ჩვენ გვითქვამს, რომ ой, მე შენზე ვფიქრობდი ახლა და როგორ დაემთხვა, რომ შენ დამირეკე. კი ბატონო, ეს ყველაფერი ხდება იმის გამო, რომ ჩვენ ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული და განსაკუთრებით რაღა გასაკვირია, რომ შეყვარებულები ერთმანეთის აზრებს გრძნობდნენ და ერთმანეთის წუხილს, ერთმანეთის ფიქრებს. Არ არის გასაკვირი. Ხო, აი აქ ჩანს ესეთი მესამე პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად ტელეპათიურად თავისი ენერგიებით თითქოს უშლის ამ ურთიერთობას ხელს. აი ესე რა ან ვინგიშლით ხელს მესამე პიროვნება. ეს უფრო ჩანს მამაკაცის, ახალგაზრდა მამაკაცი. მე ვფიქრობ, რომ უფრო თქვენი თაყვანისმცემელი უნდა იყოს, ქალბატონო, თქვენი თაყვანისმცემელი, იმიტომ რომ სერიოზული ფიქრებით არის ეს ადამიანი თქვენს მიმართ. თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, აბა ვნახოთ. თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, რამდენად სერიოზულად არის თქვენს მიმართ. თქვენ ვიზედაც ფიქრობთ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ჩანს ცხრიანის თასები. თქვენ ვიზედაც ფიქრობთ ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ისე სერიოზულად არ არის განწყობილი, როგორც აი ეს ადამიანი, რომელიც ამ ურთიერთობას უშლის ხელს, გესმით? აი თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, ამას სურს მხოლოდ ფლირტი, მხოლოდ რაღაც ისეთი მსუბუქი ურთიერთობა, თავისუფალი ურთიერთობა, ხო გესმით? აი ამ ადამიანს, რომლისკენაც თქვენ უფრო მიგიწევთ გული. მაგრამ სინამდვილეში აი ამ ადამიანს უფრო მოსწონხართ მთელი სერიოზულობით. ეს ადამიანი არის გულწრფელი, ეს ადამიანი არის სერიოზული და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ უკვე იცით ეს პიროვნება. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის ნაცნობია ეს პიროვნება. მაგრამ უბრალოდ რას ვიზავთ, გულს ვერ უკარნახებთ, თქვენი გული უფრო ამისკენ მიგიწევთ, რომელიც სამწუხაროდ
სამწუხაროდ არ არის ისე სერიოზულად თქვენს მიმართ განწყობილი, როგორც თქვენ ხართ მის მიმართ, გესმით? თქვენ მთელი გულით და სულით ხართ მის მიმართ და ის მარტო გართობაზე ფიქრობს. რატომ იცით? მისთვის პრიორიტეტი არის ფინანსები, მატერიალური კეთილდღეობა. Შეიძლება თქვენგანაც რაღაცას გამოელით. ესეც არ არის გამორიცხული. Კარგით, ესე იგი, მეოთხეს უპასუხე. Არა, არ მიპასუხია მეოთხესთვის. მეოთხესთვის მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ წარმოიდგინეთ მის ცხოვრებაში ჩანს კიდევ ერთი თქვენს გარდა ერთი ქალბატონი, რომლისკენაც უფრო იხრება ეხლა ამ ეტაპზე. ეხლა მე ამას სანერვიულოდ, თქვენ სანერვიულოდ არ ვამბობ. თქვენ ეს უკვე გეცოდინებათ, უკვე არის ამაზე კითხვის ნიშნები თქვენში და ეჭვები. და მე ახლა უცხოს არაფერს არ გეუნებით თქვენ. უბრალოდ ეს ინფორმაცია ადასტურებს იმ თქვენს ეჭვებს. ხომ გესმით? თორე ტარო ახალს თქვენ არაფერს არ გეუნებათ. თუ არ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, მაშინ გაუშვით ეს ვიდეო და სხვა ვიდეოს შეხედეთ. მეხუთე, ესე იგი, როგორც ვთქვით, მეხუთეში ჩანს აი ეს პიროვნება სერიოზული, ასე ვთქვათ, სერიოზული განწყობით თქვენს მიმართ, სერიოზული ფიქრებით. ეს არის მეექვსე, ერთად ყოფნის პერსპექტივა. ნახოთ, აბა, ერთად ყოფნის პერსპექტივა თქვენი და აი ამ მოფლირტავი ადამიანის, ხო? ამაზე ვსაუბრობ. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აი ნახეთ, ამოდის აქ ესეთი ტუზის გულები. კი ბატონო, ჩანს ერთად ყოფნის პერსპექტივა. ჩანს, კი ბატონო, ლტოლვა, სიყვარული, რომანტიული ურთიერთობა. მაგრამ ჩავეკითხო, რამდენად ხანგრძლივი იქნება ამ პერსპექტივა? შევეკითხოთ. მოდით შევეკითხოთ. შევეკითხოთ, რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა. რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა და რამდენად გულწრფელი მისი მხრიდან. აი აქ ჩანს ესეთი ორი ადამიანის საუბარი, ორი ადამიანის შეხვედრა, ორი ადამიანის საუბარი და მტკიცება, რომ გიმტკიცებთ რაღაცას, რომ ესე კი არა ასეა, ესე კი არა ისეა, გიმტკიცებთ რაღაცა გრძნობებს, რაღაცა სიყვარულს გიმტკიცებთ. ეს არ არის, იცით რომ აი თქვენ ხართ აღფრთოვანებული ამ ადამიანით, რომ არ გინდათ დაიჯეროთ მასზე ცუდი არაფერი და ყველაფერი კარგი რო გინდათ, რომ იფიქროთ მასზე. მოდით ნახოთ, აბა დაოჯახების პერსპექტივა რამდენად ჩანს თქვენი და აი ამ ადამიანის, აი ამ ადამიანის, აი აქრო ჩანს მოფლირტავე. აბა ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. შევხედოთ, შევხედოთ. მიმდინარეობს ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. დაოჯახების პერსპექტივა. აი აქ ჩანს პიროვნება, რომელიც არის თავისუფლების მოყარე. არის, არ არის, აი ცით რა არის, აქვს მსახიობური ნიჭიც, ძალიან ისეთი შარმი აქვს, ქარიზმა აქვს, შეუძლია თავისი სიტყვით, ასე ვთქვათ, მოხიბლოს ქალბატონი. ფინანსურად შეძლებული, კარგად არის ფინანსურად. ხო, აი როგორ გითხრათ, ერთგვარი დიპლომატი, კარგი პოლიტიკოსი, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში. და აი აქ არ გამოჩნდა ახლა მაინც და მაინც თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აბა ვნახოთ, კიდევ ჩავეკითხოთ. აქ უბრალოდ ჩანს ეს ადამიანი, როგორც მოთამაშე, რომელიც თავისუფლების მოყვარეა, გესმით? თავისუფლების მოყვარე. და დიდი ალბათობით, ალბათ აი აქ დაოჯახება. Ну, აქ ჩანს ამ ადამიანის დიდი ინტერესი, ფინანსური ინტერესი ჩანს. აი რაღაც ისეთი ხაზი მიდის უფრო ფინანსური კეთილდღეობისკენ. მე არ ვიცი ხოლმე თქვენ როგორი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, შეიძლება ამის ინტერესი იყოს ამ ადამიანში? შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ამ ბატონის ინტერესი, ამ მამაკაცის ინტერესი მიდის მხოლოდ ფინანსური კეთილდღეობისკენ და არა დაოჯახებისკენ. შეიძლება დაოჯახებაზედაც იფიქროს, თუ ფინანსურ რაღაცას გამოელის, გესმით, რაღაცა წარმატებას და კეთილდღეობას, შეიძლება ესეც იყოს. რაც შეეხება აი ამ პიროვნებაზე, მინდა რომ ცალკე გავშალო ამ პიროვნებაზე, რომელიც თქვენით არის დაინტერესებული და რომელიც უშლის ხელს ქვეცნობიერად და ძალიან სურს, რომ შეუშალოს ხელი ამ ურთიერთობას.
რამდენადაც ხედავს ამ ურთიერთობის მთელ სერიოზულობას. Შევხედოთ აი ამ პიროვნებას, ან რომელიც გითხარით წელან, რომ სერიოზული განზრახვით არის თქვენს მიმართ, მართლა მთელი გული და სულით და არავით არის გართობა, აბა ვნახოთ და თქვენ ეს იცით უკვე ეს პიროვნება, დარწმუნებული ვარ. Ნახოთ, სავარაუდოდ ეს უფრო ერთ კომპანიაში ხდება, ერთ სამსახურში ხდება, სავარაუდოდ. Აბა ვნახოთ ამ პიროვნების სერიოზული განწყობა თქვენს მიმართ. ეს ადამიანი ძალიან დიდი დარდით არის, იცით? Ძალიან დიდი დარდით, რომ როგორ მოიქცეს, არ იცის, რანაირად მოგიდგეთ, რანაირად აგიხსნათ ეს ყველაფერი, რომ თქვენს გარდა მას არავინ არ სურს. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად მიიღებთ თქვენ ამ პიროვნებას და დადგება თუ არა ეს დრო თქვენ ცხოვრებაში. სამწუხაროდ, თქვენ ვერ ხედავთ ამ პიროვნების გრძნობას და არც გინდათ მიიღოთ. დაფიქრდით ამაზე, დაფიქრდით, იმიტომ რომ შესანიშნავ ადამიანს კრავთ ხელს. აი, ესეც გაითვალისწინეთ. და მოდით შევეკითხოთ ბოლო, მეშვიდე, დაოჯახების პერსპექტივა საერთოდ. დაოჯახების პერსპექტივა, თქვენ იმყოფებით დესტრუქციული ენერგიების ზეგავლენის ქვეშ და პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, დღეს ხართ მისი მანიპულაციის ზეგავლენის ქვეშ. ნახეთ, აი ესეთი არკანი ამოვიდა. ეს ამოვიდა შეკითხვაზე, პასუხი მეშვიდე, დაოჯახების პერსპექტივა. Თქვენ რომ გონიათ, რომ დაოჯახებით დასრულდება ეს ურთიერთობა, აი აქ ძალიან ბევრი რამე უნდა, მოკლედ არ უნდა იჩქაროთ, წინ გაიხედეთ, ხო? რა განზრახვა აქვს ამ ადამიანს, ან მისი შინაურები რას ეუნებენ? უ, დამავიწყდა, მისი შინაურები რას ურჩევენ? აბა ვნახოთ. მისი შინაურები რას ეუბნებიან თქვენზე? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, მისი შინაურები რას ურჩევენ თქვენზე? მისი შინაურები ძალიან ერევიან ამ ურთიერთობაში, რა თქმა უნდა, თქვენ ამას ვერ გრძნობთ, მაგრამ რაღაცნაირად ხელს უწყობენ ამ ურთიერთობას, რომ თქვენ ხართ აი ამ პიროვნებისთვის ძალიან კარგი ვარიანტი და ასე შემდეგ. ვარიანტი, გესმით? ვარიანტი და არა სასურველი, მაგალითად ქალი, შეყვარებული ქალი, შესანიშნავი ადამიანი და ასე შემდეგ. უფრო ვარიანტს განიხილავენ, როგორც აი ამ ვარიანტს, აი ამ ჩაფიქრებული პიროვნებისთვის, მისი ახლობლები. ასე რომ არ იჩქაროთ, ჩემო კარგო, თქვენ არაფერი არ გიჭირთ, რომ აი ასე ანგარიშიანად დაოჯახდეთ, არაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენ ყავთ აი ეს პიროვნება. ესე იგი, თქვენ არჩევანი გაქვთ ახლა გასაკეთებელი ორ პიროვნებაზე. ერთი არის ეს, რომელიც თქვენს მანიპულაციას ახდენს და სამწუხაროდ თქვენ გაქვთ მის მიმართ გრძნობები, ძალიან სერიოზული და მთლიანად მოქცეული ხართ მისი ზეგავლენის ქვეშ. და მეორე ვარიანტი, რომელიც არის ძალიან გულწრფელი გრძნობა თქვენს მიმართ და ნუ რაკნას, რომ პატიოსანია და ისეთი გაქნილი არ არის, როგორც აი ეს ადამიანი. აი ორი არჩევანის წინაშე გეხართ თქვენ და ძალიან ჭკვიანურად უნდა გადაწყვიტოთ და გადადგათ ნაბიჯი. რაღაცნაირად აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა დაროში და თქვენთვის გაიშალა წითელი და შავი ბრილიანტები. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ვიღაცისთვის აბსურდი იქნებოდა, ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი, ვიღაცას ძალიან დაეხმარებოდა ეს ინფორმაცია და მოკლედ გამოიყენეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ, შემოკარგებო, როგორც გამაფრთხილებელი, რომ რაღაცა სიტუაციაში შეცდომა არ დაუშვათ. და ნახეთ რა დაჯდა. აი ესე თქვენი ბედნიერი მომავალი. თქვენი ბედნიერი მომავალი. Ну, ეს ახლა არ განვიხილავ მე, რომელი ვარიანტია ეს პირველი თუ მეორე ვარიანტი. უბრალოდ თქვენთვის დაждდა აი ეს არკანი, როცა ავჩეხე, ბოლოს დაждდა ეს არკანი. თქვენთვის, თქვენი ბედნიერი მომავლისთვის, პირად საკითხებში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. განუხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. თითეული თქვენი, ასე ვთქვათ, ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, რამდენადაც YouTube-ი თითოეულ ვიდეოს ამოწმებს თავისი ლაიქების და მოწონების რაოდენობის მიხედვით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, რომ მისმენთ, რომ ხართ ჩემს არხზე, რომ იწერთ ჩემს არხს
tundat stumbris statusit, vinc hart didi madluba tkven, qelas. Rat sheheba personalurat aros kartis gashlis tsurveltatvis, me zalyan shezghudulat vshli mteli dghis ganmavlobashi taros, ai ese adamianebze, ramdenadats vuptkhildebi sakutar energetikas da ai am chem sivrse, sadats vimqopebi, rom ar moxtes energetikuli dabinzureba. Холод ერთად ადამიანს, холод ერთად ადამიანს ვღებულობ ასე ვთქვათ, აი ეს ონლაინში ვიდეოზე არის საშუალებით. შეგიძლიათ დამირეკოთ და WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, გავშალოთ თქვენთვის და რომ ჩავნიშნოთ დრო. Დღეს იქნება ხვალთ ზეგ თუ როცა იქნება, თქვენ იქნებით პირველი, ასე ვთქვათ, პირველი და ბოლოც, როგორც გითხარით, დღეში მხოლოდ ერთს მივიღებ. Კარგით, შემოკარგებო, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.